მე ვარ სასამართლო ექიმი და სასამართლო ანთროპოლოგი. ამჟამად მუშაობ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, სასამართლო მედიცინის დეპარტამენტში მოწვეულ პედაგოგად. განათლების საერთაშორისო ცენტრის შესახებ გავიგე ტელევიზიის საშუალებით. რა თქმა უნდა, დავრეგისტრირდი, გავაგზავნე ჩემი აპლიკაცია, შესაბამისი დოკუმენტები, რაც იყო მოთხოვნილი. დამიბარეს გასაუბრებაზე და გასაუბრების შემდეგ მივიღე წერილი, რომ მოიპოვე სრული დაფინანსება დიდ ბრიტანეთში ლინკოლნის უნივერსიტეტში ეჩი სასამართლო ანთროპოლოგიის მაგისტრატურის შესასწავლად. სწავლის პერიოდში ხდებოდა ჩვენი მომზადება, როგორც სასამართლო ანთროპოლოგიაში, ასევე ხდებოდა სასამართლო არქეოლოგიასა და კატასტროფის მსხვერპლთა იდენტიფიცირების საკითხებში. ყურადღება ეთმობოდა არა მარტო ჩვენს თეორიულ მომზადებას, არამედ ჩვენი როგორც მომავალი ექსპერტ ანთროპოლოგების პრაქტიკული უნარჩვევების გაზრდას. მაგისტრატურის პროგრამის წარჩინებით დასრულების შემდეგ დაბრუნდი სამშობლოში და ამჟამად მუშაობ სასამართლო მედიცინის დეპარტამენტში მოწვეულ პედაგოგად. მივიღე მონაწილეობა კონკურსში, რომელიც გამოცხადებული იყო ნიუ-იორკის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს სასამართლო ანთროპოლოგიის დეპარტამენტის მიერ. ამ კონკურსში გამარჯვების შედეგად საშუალება მომეცა, რომ წავსულიყავი ნიუ-იორკის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ცენტრში და იქ მიმეღო სამუშაო გამოცდილება. ამის დასრულების შემდეგ მონაწილეობდი 90-იანი წლების შეიარაღებული კონფლიქტების შედეგად უგზო-უკვლოდ დაკარგულ პირთა მოძიების პროექტში. რომ არა განათლების საერთაშორისო ცენტრი, მე ვერ შეძლებდი ამეხტინა ჩემი ოცნება და გამხდარიყავი სასამართლო ანთროპოლოგი და სამშობლოში დაბრუნების შემდეგ ჩემი წვლილი შემეტანა საქართველოში ამ დარგის განვითარებაში.